31 მარტს სოფელ თამარიში პროგრამა მაშავის ფარგლებში მოწვეულმა ექსპერტებმა მარწყვის სადემონსტრაციო სასათბურე მეურნეობა მოინახულეს. ისრაელიდან ჩამოსული სტუმრების გარდა საპილოტე პროექტი დაინტერესებულმა ფერმერებმა სოფლის მეურნეობის სამინისტროს ქვემო ქართლის რეგიონალური სამართველოს წარმომადგენლებთან ერთად დაათვალიერეს. Ადგილზე იმყოფებოდნენ პროექტის პარტნიორი ორგანიზაციის ისრაგრინის წარმომადგენლებიც. ვიზიტის ფარგლებში ექსპერტებმა ადგილობრივ ფერმერებს სასათბურე მეურნეობის განვითარებასა და თანამედროვე ტექნოლოგიების გამოყენებასთან დაკავშირებით ინფორმაცია მიაწოდეს. ასევე გაუზიარეს საკუთარი ქვეყნის გამოცდილება. We're very happy to be here. Მოხარულები ვართ, რომ ვიმყოფებით მისით პროგრამა მაშავის ფარგლებში. ჩვენ მონაწილეობთ ერთობლივ პროექტში. ვცდილობთ, რომ გამოვცადოთ ჩვენი ტექნოლოგია, გაგიზიაროთ გამოცდილება თანამედროვე ტექნოლოგიებთან დაკავშირებით. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ფერმერს შესაბამისი ხელსაწყოები ჰქონდეს, რათა გაზომოს ის კონდიცია, სადაც ამ შემთხვევაში მარწყვი იზრდება. მსგავსი ხელსაწყოების არსებობის შემთხვევაში ფერმერი შეძლებს მოსავლის რაოდენობა ყოველწლიურად გაზარდოს. ისრაელის საერთაშორისო თანამშრომლობის განვითარების სააგენტოს პროგრამას დადებითად დაფასებს სოფლის მეურნეობის სამინისტროს ქვემო ქართლის რეგიონალური სამართველოს უფროსი გერონტი სივსივაძე. მისი თქმით, მსგავსი ტიპის პროგრამები ხელს უწყობს ქვეყნებს შორის არსებული გამოცდილების გაზიარებას, რაც მნიშვნელოვანია ადგილობრივი ფერმერების ცოდნის დონის ამაღლებისთვის. მისივე თქმით, არსებული პროგრამა ხელს უწყობს ქვეყანაში სოფლის მეურნეობის დარგის განვითარებას. Მოიხსენებათ, რომ ისრაელში საკმაოდ მაღალ დონეზეა განვითარების სასათბურე მეურნეობები და ისინი ძალიან წინ არიან წასული ამ დარგში. დღეს ათვალიერებენ ახლა თამარიში აი ამ სათბურში გარკვეული დაავადებები გაჩნდა და აქედან გამომდინარე ისინი აკვირდებიან, აი რამ გამოიწვია ეს დაავადებები, რითია გამოწვია, რა დაავადებებთან გვაქვს საქმე. Და ამ დათვალიერების შემდეგ გარკვეულ დასმას გააკეთებენ და გაგუწევენ გარკვეულ კონსულტაციას, აქ ესწრებიან ადგილობრივ ფერმერებიც. გარდა ამ სათბურისა კიდევ მოინახულებენ მაგენი ტამიაგი ურარხში არსებულ ამდრის სათბურს და არაფლოში არსებულ კომბოსტოს სათბურს და იქაც თუ ანალოგიური რაიმე დაავადებებს შეამჩნევენ, აუცილებლად გაგუწევენ ამაზე კონსულტაციას, როგორც წარმოებულ ფერმერებს, ასევე ჩვენ, რაც უშუალოდ კარგი წინ გადადგმული ნაბიჯი იქნება ჩვენ ცოდნის დონის ამაღლების მიმართულებით. აღსანიშნავია, რომ სადემონსტრაციო სათბური 2014 წელს ისრაელის საელჩოსა და კომპანია ისრაგრინის დაფინანსებით აშენდა და თანამედროვე ტექნოლოგიებით მოეწყო. სათბური 300 კვადრატულ მეტრზეა გაშენებული, სადაც დაახლოებით 2800 ძირი მარწყვია დარგული. პროექტის ფარგლებში მხარეებს შორის თანამშრომლობა დღემდე გრძელდება.